საქველმოქმედო განცხადება საზოგადოების დახმარება ლაშა დავლაძე სჭირდება მას დიაგნოსტირებული აქვს კარდიომიოპათია აქვს გულის ქრონიკული უკმარისობა ამჟამად იმყოფება მაქსიმალურ მედიკამენტურ მკურნალობაზე თუმცა ოჯახის ინფორმაციით ყველანაირი მედიკამენტური თერაპიის რესურსი ამოწურულია და აუცილებელია გულის გადანერგვა მაქსიმალურად შემჭირეთ დროებულ ვადებში ამას კი სასწრაფო მკურნალობა სჭირდება საზღვარგარეთ რაც დიდ თანხებთანაა დაკავშირებული ყველას ვისაც აქვს ლაშა დავლაძის დახმარების შესაძლებლობა თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე შეუძლია.